სადისკუსიო დებატ კლუბები აჭარის მუნიციპალიტეტებში სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა დეპარტამენტი ახალი პროექტის განხორციელებას იწყებს. პროექტის მიხედვით ქობულეთში, ხელვაჩაურსა და მაღალმთიან აჭარაში სადისკუსიო კლუბები შეიქმნება. კლუბში გაწევრიანება 26 წლამდე ასაკის ნებისმიერ ახალგაზრდას შეიძლება. დებატ კლუბების წევრები მათთვის საინტერესო და პრობლემურ საკითხებზე თემებს მოამზადებენ, შემდგომ კი მათი გადაჭრის გზებს უკვე მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან ერთად იმსჯელებენ. კლუბის წევრებს საშუალება ექნებათ ადგილობრივი საკანონმდებლო ორგანოს სხდომებსაც დაესწრონ და ამა თუ იმ საკითხზე საკუთარი აზრით დააფიქსირონ. პროექტს საგანმანათლებლო შემეცნებითი დატვირთვაც აქვს და იგი მუნიციპალიტეტებში 6 თვის განმავლობაში გაგრძელდება. პროექტის დასრულების შემდეგ შემაჯამებელი კონფერენცია ბათუმში გაიმართება. ჩვენ ვისაუბრებთ იმ თემატიკაზე ახალგაზრდებთან, რომელიც მათთვის იქნება საინტერესო. შერჩეულია სპეციალური თემატიკა სხვადასხვა აქტუალურ საკითხებზე, რაიონულ საკითხებთან, რაიონულ საკითხებთან დაკავშირებით და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მათი აზრის გათვალისწინებით მოვაწყოთ დისკუსიები, მივაწოდოთ მათ დამუშავებულ მასალა ამ საკითხებთან დაკავშირებით და ვიმსჯელოთ შემდგომ, ვიდისკუსიოთ შემდგომ ამ საკითხებზე. პროექტი ითვალისწინებს იმას, რომ მაგალითად ხულოს მუნიციპალიტეტში ახალგაზრდებთ აწუხებთ რაღაც პრობლემა, რომლის მოგვარების თავისი ხედვა აქვთ ამ ახალგაზრდებს. ეს არის ვთქვათ პრობლემა, რომელშიც მათ შეუძლიათ, რომ შესთავაზონ იგივე მუნიციპალიტეტს, შესაბამის სამსახურებს იდეები თუ როგორ შეიძლება გაკეთდეს ესა თუ ის საქმე და შესაბამისად 15 დღის განმავლობაში ეს ახალგაზრდები სამუშაო ჯგუფთან ერთად, რომელიც არის შეკრებილი ადამიანები, რომლებიც დისკუსიებზე და დებატებზე მუშაობდნენ აქამდეც, ამ ადამიანებთან ერთად ისინი დაამუშავებენ თემებს, რომელიც იქნება ლოკალური.